არის. კიდევ გაუმატებთ. ეხლა ფორმა არ არის, ფორმა იმგერ გულები შეაშალა თუ რა ფორმა? ან შეეშალა, ან როგორი შეაშალა? ან შეამწიფრა. 604 400 იყო კალკულაციაში. კალკულაციაში მოცემული იყო 400 რაღაცა. და ის სულ ის 400-მდე თუ აიყვანეს. ანუ ახლა ვეტერანზე ხო შეიძლება ვათარიღებ ხო? რა ვიცი, რა შეიძლება რა. 213 არ იძლეოდეს წამლებს, მომეცით ანუ ეს გამგეობა იძლევა თუ არა, სხვა არა. შენ რომელ გამგეობას ეკუთვნის? იმის და არა, ვინმე ხო არ იყო ოჯახიდან კიდევ ცუდად, ან სტატუსიანი ან რაღაც. აი სტატუსი მატუსი კაცო, სტატუსი კი არა, პირდაპირ. მარტო ერთი ადამიანი ხარ ოჯახში? შენი ისე ვიტანე, მეტი არაფერი. აა შენი ერთი ადამიანი. მერე 200, იმიტომ რომ თითოზე 200-ია და ოჯახიდან თუ ორი არის, ყველას ურიცხავენ, ჰა. მაშინ 400. ეს რატო იცი ომის ვეტერანი გვაქვს. მერე ორჯერ დაურიცხეს. აა. რა ვიცი. შეაშალა არა, მე მგონი შეეშალა. კი არ შე ის რო ჩავამატე ის კალკულაცია. არა, მიცემდენ, არა. ის რო წადებულია სამღა ცენტრალურ იმაში ახლა გინდა კიდე ახალი მინდა რო. კი არ შეეშალა და დაურიცხეს. დაურიცხევდნენ, პატივს გცემდნენ. რატო ერთად არ მე მგონი შეეშალა მე მომისმინე თუ შეეშალა წამლები არა. ორივე 200 200 ლარის ერთი და იგივე არის? არა. სხვადასხვა წამლებია? მოვიდა ეს საგარანტიო წერილი. ხო. ეს როგორ ფუჭი წავიდე. მეტი არაფერი არ კი ჩაბარებული ხო არის და ეხლა რომ მივიდე ის ჩაბარებული უკვე წაღებულია. იმის არც რასი ფორმა ჩანს იქან და არც არავითარი ნუ არც ფორმა რაიმე უნდა მოხდეს ახლა ანუ მარტო სხვა წამლები უნდა ჩაგიწერო. სხვა ჩავაწერი ხო? ის წამლები რა ის სახლი ჯერ არა მაქვს მოცემული. მე შუა დია მოგეხმარება მაგრამ რაც უნდა ამას ხო არც ფორმა ხო უნდა მოხდეს წამლები უნდა ხომ ჩაიწერო. ე? ჯერ ეხმარება, ორა. ნარმანია ეხმარება, ნარმანია. შეიძლება დაურიცხა პატივის გცა შენ მეგრელი რო ხარ. იმიტომ რომ არის, არა, მასე დაურიცხა ხალხს და მისცა გამგეობა მერი ერთად არის მას. ერთ და იგივე. ჩვენც დაგვირიცხეს მას. მაინც კაცი, ერთ და იგივე ფორმის არის წერილი. საგარანტიო. ასე არ შეეშლება. ხო. 30 ნოემბრამდე იყო ეს ისეთივეა. ხო. შეეშალა არა, არა, შენ არ ხო შეგეშალა რაზე? მე რატო ვეტყო შენ, მე ვიცი რომ შეეშალა. მაგრამ გავა, გავა. ეს მაინც 16 რაში იქნება იქ საგნე. კი, კი. ხო, ხო. მე დავაწერე ამას როგორც უწინ დავაწერე. ისე წინამდე დავაწერე. ისე გამგეობა ვალდებული არის ადამიანს მიეხმაროს. 200-იც კია, 200 რა არის, თუ ჭირდება 400-ითაც უნდა მიეხმაროს და 500-იც. ბეჭა ესერად დახმარება 500 1000 ლარი როა ის რა არის? არის ესე. ოჯახზე. გაჭირვებულ ოჯახზე ძალიან რო კი არის, მაგრამ თვითონ ჭამენ. 500-იც არისო და 1000-იც არისო. რა ვიცი ასე რო თქვეს გამგეობაში. არისო და სად არის ე ფული და? 200 ლარიც თქვეს, მაგრამ ხო, დაწიეს, დაწიეს. მე მგონი ეთერიას მივცემდით მათ. ხო. მოეცათ 1000, თითოზე რო 1000 მოეცათ, რამდენი ისე იქნება და ვინ გაიმეტებს იმას? 7000 ლარს ვინ გაიმეტებს? მე არ ვიცი სოფელში როგორ არის. 1000. შენ მანამ მოხდა. ლიამ ლიამ დამიკითხა. ლიამ ვიკეთე ლიამ გამა. მერე ნახევარ ფასებში აღდებინა. ნახევარ ფასში. ხო, ჩემი თვეში არ იყო და ყოველ თვის შემდეგ არ უნდა იგი? მე გააკეთე კიდე მასე შენ ეკითხე. რა მაგა. რაღაც მოვაბი. ახლა რა მალე ხან მე ნახე რომ მე შეიძლება მოკუსკუსდეს. გახლავს მაშინ გვიან რომ მევიდა და იყო ხო რა ვიცი მოვა აზი ექიმები წასული არიან.